მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ სამხრეთის კარიბჭის გადაცემას ექიმი გვირჩევს, მე კი ამ გადაცემის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა გულსის ძარღვთა დაავადებებია, რატომ მიიჩნევა გაზაფხული მწვავე პერიოდად და რას უნდა მიაქციონ ამ პერიოდში ყურადღება ადამიანებმა, ვისაც გულსის ძარღვთა დაავადებები აქვთ ამ ეტაპზე. ჩვენი გადაცემის სტუმარი კარდიოლოგი ცირა ზაზაძე გვესაუბრება, თუმცა ვიდრე ჩვენ სტუმართან გადავიდოდეთ, გეტყვით, რომ კითხვების შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 571-99-89 და დაუსვათ ჩვენს ექიმს კითხვები, რა თქმა უნდა, თემის ირგვლივ. მოგესალმებით, ქალბატონო ცირა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდით პირველ რიგში რომ განმარტოთ, რას ნიშნავს გულსის ძარღვთა დაავადებები, რომელი დაავადებებია და ყველაზე მეტად რომელია გავრცელებული დღესდღეობით აქედან ამ დაავადებებიდან. მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო, მადლობა დაპატიჟებისთვის, მოწვევისთვის. გულსის ძარღვთა დაავადებების ბევრი ჯგუფი არსებობს. მათ შორის ყველაზე გავრცელებულია და სიცოცხლისთვის სახიფათო დაავადებებია გულის იშემიური დაავადებები. ამ ჯგუფში შედის, კარგად ნაცნობი თქვენთვის, ინფაქტები, სტენოკარდიები, გულის უკმარისობა, გულის არიტმიების დარღვევები. ხლა უნდა ვიცოდეთ, რომ და ყველა თვითონ გულსისხლძარღვთა დაავადება არის ქრონიკული პროცესი. ამიტომ, როგორც ყოველ ქრონიკულ პროცესს, ამ დაავადებების მიმდინარეობას ახასიათებს როგორც გამწვავების პერიოდი, ასევე წყნარი პერიოდი, ეს არის რემისიის ფაზას ვეძახით. გაზაფხულზე განსაკუთრებით მწვავდება ნებისმიერი ქრონიკული დაავადება და განსაკუთრებით რომელია ამ შემთხვევაში დაავადება და ახლა ჯანდაცვის, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევებით პირველ ადგილზეა არტერიული ჰიპერტენზია. ეს არის არტერიული წნევის მომატება. გაზაფხულზე უფრო სწორედ რას უნდა მიაქციონ ყველაზე მეტად, რომელ სიმპტომებს უნდა მიაქციონ, თუნდაც არტერიული წნევის ჰიპერტენზიასთან დაკავშირებით პაციენტებმა ყურადღება და ძალიან საინტერესოა კიდე რა არის მიზეზი, რომ გაზაფხულზე ყველაზე მეტად წავდება. პირველ რიგში ამ კითხვაზე მეპასუხეთ და შემდეგ უკვე იმაზე თუ რატომ გაზაფხული. ამას რამდენიმე მიზეზი აქვს. მოდით გავახსენოთ, რომ გაზაფხულის თვეებია მარტი, აპრილი, მაისი და მარტს ახასიათებს ამინდის საოცარი მკვეთრი მერყეობა. ჰაერის ტემპერატურა, ტენიანობა, ქარის სიჩქარე, მზის გამოსხივება მკვეთრად შეიძლება შეიცვალოს დღის განმავლობაში რამდენიმე ჯერ. ამიტომ ადამიანი თვითონ ვართ ბუნების ნაწილი. ამიტომ ადამიანის ორგანიზმის ცვალებადობას განიცდის და პასუხობს ამ გარეგან ფაქტორებს. ცვალებადი ამინდის პირობებში თვითონ სისხლძარღვებს აქვთ გაფართოების და შევიწროვების უნარი. მეორე მხრივ კიდევ გაზაფხულზე უკვე გამოზამთრებული, ასე რომ ვთქვათ, ორგანიზმი გვაქვს. ანუ ზამთარში ჩვენ ნაკლებად ვღებულობთ მინერალიზირებულ პროდუქტებს, ვიტამინებით სავსე პროდუქტები არ გვაქვს, ნაკლებია მოძრაობა. ანუ ამ შემთხვევაში რას უნდა მივაქციოთ ყველაზე მეტად? ცვალებადობას განიცდის გაზაფხულის პერიოდში, იცვლება არტერიული წნევის მაჩვენებლები, რა თქმა უნდა, სისხლში ტრომბოციტების აგრეგაცია იზრდება, ლიპიდური ცვლა, ეს არის ქოლესტერინის მატება, მიმდინარეობს, გლუკოზისადმი ტოლერანტობა იცვლება და ორგანიზმის იმუნოდეფიციტი განვითარდება ხოლმე. დიახ, ამ ყველაფრის მიხედვით როგორ უნდა მოიქცნენ უკვე პაციენტები იმისათვის, რომ არ გაუმწოვდეთ ეს მდგომარეობა? ნებისმიერი ადამიანს, ვისაც აქვს უკვე გულის დაავადება, აუცილებლად წინასწარ თადარიგი უნდა დაიჭიროს უკვე გარდამავალ პერიოდში. ეს არის, იწყება 25 თებერვლიდან და უკვე 5 მარტამდე, ეს 10 დღეა აუცილებელი, რომ ადამიანი მოვიდეს
მივიდეს, ჩაატაროს ლაბორატორიული კვლევა, ჩაატაროს და მიმართოს ექიმს. ვინაიდან ამ პერიოდიდან უკვე იწყება ქრონიკული დაავადების გამწვავება. ეს არის წნევის მატება, რა თქმა უნდა, გულის არეში ტკივილი, გულის უკმარისობა, ჰაერის უკმარისობის შეგრძნება. Да, ასე შემდეგ. ახლა სხვადასხვა დაავადებას თავისი სიმპტომი აქვს, რა თქმა უნდა, გარკვეული. კი, აუცილებლად ჩვენ ნუ ახლა ზოგადად ვსაუბრობთ გაზაფხულზე ყველაზე მეტად რომელი დაავადებები ვრცელდება, წავდება, თუმცა აუცილებლად ჩვენ შემდეგ გადაცემებსაც გულის თითოეულ დაავადებასაც დაუთმობთ, რა თქმა უნდა, დროს და უფრო დეტალურად განვიხილავთ და მივცემთ კიდეც ჩვენს მსმენელს და მაყურებელს ამ შესახებ რჩევებსაც. ვიდრე ჩვენ საუბარს გავაგრძელებთ, ქალბატონო ცირა, მოდით მოვისმინოთ ახალციხელების მოსაზრება. საინტერესოა გულის საფრთხე დაავადებების დროს ამ პერიოდში რა ჩივილები აქვთ, მიმართავენ თუ არა ექიმებს, ასევე რამდენიმე მათგანს კითხვაც აქვს და მოვისმინოთ რამდენიმე წუთში ჩვენ უკვე დავბრუნდებით ეთერში და მათ კითხვებსაც გავცემთ პასუხს. ზაფხული მithumetes რაღაცა დაავადებების სეზონია, მithumetes გულის საფრთხე დაავადებები უწოდებოდა. მე ძალიან ხშირად მიმართავ ექიმებს ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე და საერთოდ ყველას ურჩევ, რომ მიმართონ ხოლმე ექიმებს, იმიტომ რომ ნართალია ცოტა ისეთი სიამოვნება ძვირი, მაგრამ არის ხოლმე ისედაც პროფილაქტიკის მიზნით. ხშირად ხებულობ გაზაფხულზე C ვიტამინს და ეგეთ პრეპარატებს, რაც იმუნიტეტს აძლიერებს და ეს მეხმარება ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. ამაინტერესებს და მიუხედავად იმისა, რომ ანალიზებიც გაკეთებული მაქვს ყველანაირი და გამოკვლევებიც, ვერ გავიგე რატომ წინს თუნდაც ერთი ჭიქა ყავა წლების მანძილზე აღარ დამილევია და აი როგორც კი დავლებს საშინელი გულის აჩქარება, მაღალი წნევები და რა ვიცი ყველაფერი და ვერ გამიგია რა შეიძლება გამოიწვიოს ასეთი რეაქცია. დავწყიტე რომ მივიდე ექიმთან, კი არის პრობლემები, მაგრამ აი ძირითადად რა სიმპტომები გაქვთ, რა ჩივილები გაქვთ თქვენ ამასთან დაკავშირებით? რა ვიცი, აბახელების დაბუჟება და უშვათ არის ეგეთი პრობლემები. გულზე ჰაერის უკმარისობა და ეგეთი რაღაცა. ერთადად გულის აი ოსტეოხონდროსის შესახებ რა შეიძლება რომ მივიღოთ მაგის შესახებ, გულის უკმარისობის შესახებ, აი როდესაც გულის უკმარისობას გზომ ჰაერის უკმარისობას. ახლაც ექიმიდან მომდივარ. ფთიზინი, რომელიც პოლიპებს ხსნის თუ ასაკეთებს, რამდენი ხნით შეიძლება ხანგრძლივობით შეიძლება მიიღოს ამამე? და რატო ფიქრობთ, რომ ცუდია თქვენთვის? ვატყობ, რომ რაც იმას ხვარობ, მიბუჟდება ხელფეხი და რა ვიცი ეს. ასე მგონია. მე საერთოდ წნევიანი ვარ, ძალიან მაღალ წნევას ვატარებ. ხო. რა ვიცი, ექიმთან რო გითხრა, რომ აი ზა ბაი ცხოველთვის და რაღაცა არო, ძალიან იშვიათად. რომ მივიდე ექიმთან და მე მკონალი და მე თვითონ წამლებს ვარ ყოველდღიურად და მომკიდებ. თირკმელში მაქვს კენჭი. ხო. და მაგის იმთ მაქვს წნევა ძალიან მაღალი, თითქმის 200 წნევას ვატარებ და აი კითხავდი რომ რა შეიძლება რომ მივიღო. ან თუ საჭირო იქნება ოპერაცია გავიკეთო. ქირთანაც არ ყოფილვარ არასოდეს. აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, ნორმალური ადამიანი ყოველ ერთ წელს უნდა გაისინჯოს. მაგრამ ჩვენ ეგეთ რამე საქართველოსში სანამ რამე არ დაგემართება, ექიმთან არ მივდივართ. ძნება გონდა. ხო. შაქარი იყო აწეული. მე ვაში არ მქონია შაქარი, ახლა ძაველი შაქარი მქონდა აწეული. ხო. აი იკურნალე ეხლა ამ უკნალო კურნალო ერთად. მე 180-დან არ ჩადის და შაქარის არის 12. ერთად გენეტიკური თვალსაზრისით თუ ვიტყვი, მაქვს მაღალი პოტრომბინი, მატარებელი ვარ და ხშირად ვარ ხოლმე კარდიოლოგიური ექიმის კონსულტაციის ქვეშ, განსაკუთრებით ანალიზების აღების პერიოდში. ეს შეეხება უფრო სეზონურს, გაზაფხულსა და შემოდგომაზე. და ძირითადად ვაკონტროლებთ როგორია შედეგი. ერთ შეკითხვა მექნებოდა, თუ რა თქმა უნდა მის კომპეტენციაში შედის. დღეს გაცილებით აქტიურია ინფექციური დაავადებები ბავშვებში. ვინაიდან ვარ ბებია და მყავს ორი შვილიშვილი, მაქვს ასეთი შეკითხვა. არის თუ არა ეს დაქვეითებული იმუნიტეტის ბრალი და რა შეიძლება იყოს ისეთი პროდუქცია, რაც ნატურალური პროდუქცია, რითიც შეუსევდით ამ ბავშვებს ამ დანაკლის და გაძლიერდებოდა მათში იმუნიტეტი.
Я хочу на это еще упомянуть, мы выяснили, от кого бы мы письмо созребели. Мы обид спологит вас, полуреспондентиски вас, кое-где рандене до пасу хотим это с а с фагада теми тема да утиле блат, чем ам тема забавшо пши вирусу инфекция за утиле блат, кое книба. Мади да вид от первой респондентиски твой данер тичика ава, вот вис насет кое мы чихареб сколсо, разит от ава да зогадат скаусе сам. Рамдене трек оменде гулия да расак это все тхеши да хлопит рамдене чика онда далиос ансайр тут онда далиос туара арис туарам кут хеч шест вот вебе митро эскалбет он ябут дару эрти чика авацки уку сакмари сиару тау судат курцуного тква расит хоть калбет он оцира Ава сэр тут шейцевс кофеин с кофеини рогорц нефтиереба кумшавс сисхлис зарвебс Сисклис зарубеж шекумшвис ниедакзе ки матулобс цнева. Исе ро эс пирдапири механизмия цневиса цевиса, родесяц қавас миртмевс. Гулис цемац игиве найрат. Кофеини ачкарепс гулис цемис сихширес. Амитом ам калбатонс эрти қава, эрти пинджани қават сакмариси ам калбатонсвис ро цнева моиматос. Амитом сасурвелие ро ар миигос холме. Убралт ар вицит калбатони магали цневис матаребелия ту ара. Мы арутцев холме рекомендации, Ариан Калбатоне вируле бисуко дамуки девуле ви Арианам кавис мире базе, да машин матвеуне ви ерти пинджани дилит аутсил гансакутрепит да аутсиле блат чами шемтек. Да ту ар утцев сцене, вас ано игиве симптоме би ту арулинде ба ерти пинджани кавис далеви шемтек шеузлият, радган сурт. Тех. Раньше я хотела, чтобы я респондентись, китфас, мы будем бахелеби, макскули, сукмари, собасе, остеоконтрозирари, сокада, остеоконтрозирари, сетро, канмар, тот, винц, радкмау, да. Арици, раньше я хотела, гули, сукмари, собада, хелеби, стапу, жеба, рарис, разнишнаус. Сеги, марто газа пхулиц руара вигод, калбатони иго, албат, укое климактеролі периодис асакшия. Амитом, климактеролі периодчи укое организми каргавс калциумс, машин ицгеба дзулепши калциумис наклебоба, укое ицгебс процессебис дакуэйтебас, Мимдинаре обс остеопорози, да, остеохондрози, схода-схода стадиебия. Амитом калбатонс остеохондрози, а асакит укве шейзлепа кондес. Ано дзулеби укве ипитеба, умкуривдеба. Амитом шейзлеба нервул даболоебебс агизианебдес, да эс ткивили укве им нервис гамохолебазе ткивилс гурис. Амитом небисмиери мудзрауба шейзлеба ткивили тхасият депотес. Радче хаба гулис табужебас та гулис, да, хелебис табужебас та гулис укмарисобас растан гоксу. Ахла гулис укмарисоба, титон агнишна мере гулис укмарисоба хайрис укмарисобис шегрдзнеба. Сукмарисоба дава деба, гулис дава деба, ромелиц хасият деба, шегубебит моле, небит сисхлис, шегубебит моле, небит кведак идуребши гумкер, ану пилтуебши. Эс мас арек неба джер, имитон роше, Да, винахет, схванишне бияк симптомы биром, тац гарегани симптомы бит мюхте бодит. Маграм, ай дабужеба с ромах нишна, все супроук авширдеба гаскелеба сисхлиса. Амитом калбатон маунда гаек это сауцилеба лаборатори уликулеба. Дад гиндес ра симкуривиса сисхли. Да, и мы смехали только и нишнеба, радган гаскелда сисхли вегармарагдеба срулат.
არ გადააქვს სისხლს ჟანგბადი საკვები ნივთიერებები და უკვე ქსოვილი რო განიცდის ამ ნაკლებობას, იქ შეგრძნება არის დაბუჟება კიდურისა. ამიტომ უნდა ჩატარდეს ანალიზების, უნდა გაკეთდეს ანალიზები და მერე მიმართოს რა თქმა უნდა ექიმს და შესაბამისად ანალიზების პასუხების მიხედვით დაინიშნება სამკურნალო წამალი. მასალაში საუბარი იყო წნევაზე და პოთრომბინზე. ეს რამდენად კავშირშია გულთან? კი, გულთან არის კავშირში, როგორ მაღალი წნევა უკვე უქმნის გულს მუშაობის დატვირთავს გულს მუშაობით. ტვირთავს გულს. ამიტომ აუცილებელია შესაბამისი წნევის წამლის მიღება, წნევის დაწევა, გაიხსნა სისხლის ძარღვები და რა თქმა უნდა სიბლანტეც უწყობს ხელს წნევის ციფრების მატებას. ამიტომ უნდა შესაბამისად უნდა დაიწიოს პროტრომბინის ინდექსი, ძირითადი მაჩვენებელი მაინც პროტრომბინის ინდექსია, რომ უფრო კარგად მივხვდეთ სიმკვრივეზე, რომ ვიმსჯელოთ. და მერე წნევაც რო დაიწევა და პროტრომბინის ციფრები ჩადგება ნორმაში, უკვე შემსუბუქდება, ნიშნები გაქრება და უკეთი გრძნობს ადამიანი თავს. გასაგებია, აქვე ვეტყვი ჩვენს მაყურებელს და მსმენელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ შეუძლიათ დაგვირეკო ნომერზე 5719900889 და დასვან კითხვები, რა თქმა უნდა, ჩვენ საუბრობთ გულ-სისხლძარღვთა დაავადებაზე და შეუძლიათ ამ დაავადების ირგვლივ ნებისმიერი კითხვა დასვან, რაც აწუხებთ. ქალბატონო ცირა, იგივე ამ მასალაშიც და ძალიან საინტერესოა, საუბარი იყო, ერთ-ერთი ქალბატონი ამბობდა, რომ აწუხებს და წნევა, ჰქონდა რაღაცა პრობლემები, თუმცა თვითონ სვამდა წამლებს, თვითონ იღებდა წამლებს. ეს თვითნებურად ასეთი თვითმკურნალობა რამდენად რეკომენდებულია და კარგი არის თქვენას მიხედვით? თვითმკურნალობა, რა თქმა უნდა, ყოველთვის ცუდია, იმიტომ რომ არ ვიცი, არ აქვს მორგებული დოზა, ესე იგი უნდა მოიძებნოს სამკურნალო დოზა გარკვეული წამლისა. არიცის რა მექანიზმებით არის აწეული ამ პაციენტთან წნევა და ამიტომ დავიცოდეთ, რომელი ჯგუფის წამალი უნდა მიეცეს. ამას მხოლოდ ექიმი განსაზღვრავს. ამიტომ აუცილებელია მივიდეს ექიმთან, იმიტომ რომ აღნიშნა ქალბატონმა, რომ მღებულობს წამალს მხოლოდ მაინც მაღალი წნევები აქვს. ანუ არ არის დოზა სრულად მორგებული ამ ქალბატონის ორგანიზმში. ანუ არ არის დაგროვილი ის სამკურნალო დოზა ორგანიზმში, რომელიც გაშლის სისხლის ძარღვებს, ნორმალიზება მოხდება წნევისა და შენარჩუნდება ნორმალური წნევა. ანუ ყველა შემთხვევაში უნდა მიმართოს ექიმ კარდიოლოგს. და ეს ქალბატონი ამბობდა, რომ თირკმელში ჰქონდა კენჭი და ესეც რატომღაც უკავშირებდა ამას გულის დაავადებებთანაც და წნევასაც. ამაზე რა სიტყვით, რამდენად არის სხვა დაავადებები? შარდკენჭოვანი დაავადება ცალკეა, უბრალოდ მაღალი წნევა უქმნის თირკმლის მუშაობას დიდ დატვირთვას. ამიტომ შეიძლება ის კენჭი ამ დატვირთვას, კენჭი არა, კენჭზე ისევ დაედოს ახალი ფენები და კენჭის ზომა გაიზარდოს. მხოლოდ ამ ასეთი კავშირია. ზარია ჩვენს ეთერში ქალბატონო ცირა, დაგვიკავშირდნენ უკვე მსმენელები, გამოგვეხმაურნენ, შეგვიძლიათ მოვისმინოთ მსმენელის კითხვა. გისმენთ, მოგესალმებით და გისმენთ, ჩვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დასვათ კითხვა. ალო, გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯობათ. ძალიან სასიამოვნო სტუმარი გყავთ. ერთი შეკითხვა მაქვს. რამდენიმე ხანია რაღაც გულის უკმარისობა მაქვს, აირის უკმარისობა. არის თუ არა სეზონთან დაკავშირებული და რა შეიძლება მივიღოთ და რა გვირჩევს? დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო. გულის ჰაერის უკმარისობა მაქვს უკვე რამდენიმე ხანი და უკავშირდება თუ არა ეს გაზაფხულის პერიოდსო. და ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს ეს ქალბატონი და ვის უნდა მიაკითხოს ამაზე, რომ მოპასუხოთ ქალბატონაც? კი, გაზაფხულზე აუცილებლად, სანამ შეგუება მიმდინარეობს გაზაფხულის პირობებთან, ასე რომ ვთქვათ, გულს აქ, გულს არა, ადამიანს აქ ეგრეთი რეაქცია, რომ
ჰაერის უკმარისობის შეგრძნება უჩდება. მაგრამ ჰაერის უკმარისობა, ეხლა არ ვიცი, პაციენტის უშუალოდ ასაკი გვჭირდება სხვა ჩივილები ამ ჩივილთან ერთად. თორე ეს უშუალოდ უკავშირდება გაზაფხულს, გინდაც არ ქონდეს დაავადება, გულის დაავადება. აუცილებლად პაციენტმა უნდა მიმართოს კარდიოლოგს, ჩატარდეს ანამნეზის აკრეფა, სხვა სიმპტომები მასთან ერთად რა გააჩნია პაციენტს, როდის დაეწყო ეს ანალიზები გაკეთება, კარდიოგრაფია ჩაუტარდება და მე უკვე დასკვნას, კი დასკვნას ექიმი გააკეთებს, თუ რომელი ამ დაავადების უშუალოდ სიმპტომია ეს. ძალიან საინტერესოა, შეიძლება ადამიანს არ ქონდეს მკვეთრად გამოხატული რაიმე სიმპტომები გულის დაავადებასთან დაკავშირებით, თუმცა რეალურად აწუხებდეს გული. ან როგორ უნდა მივხვდეთ, ან თუ მის სიმპტომები ქონდეს, როგორ უნდა მოიქცნენ ამ შემთხვევაში, როგორ შეიძლება გაიგონ, რას უნდა მიაქციონ ყურადღება და რა უნდა გაითვალისწინონ ამ შემთხვევაში? გულის გაზაფხული ისეთი პერიოდია, ადამიანი ბუნების ნაწილია, ამიტომ ის ცვლილებები, რაც ხდება გარეთ, ანუ ბუნებაში, აუცილებლად აისახება ხოლმე ორგანიზმის მუშაობაში. ამიტომ მსგავსი ნიშნები, როგორც ახასიათებს გულს, შეიძლება იყოს აი ეს ჰაერის უკმარისობის შეგრძნება, გულის ბიძგების შეგრძნება, ტკივილი გულის არეში, ეს არის ან გამჭოლი, ჩხლეტი, სხვადასხვანაირ შეგრძნებებს, სხვადასხვანაირ ნიშნებს აღნიშნავს ადამიანი. მაგრამ იცით რა არის, გულის დაავადებას აქ გარკვეული ტკივილი, ეს არის გულის ფიცრის უკან ტკივილი ფიზიკური დატვირთვის დროს, რომელიც უცბად ჩდება და მოსვენებით მდგომარეობაში მალევე ქრება და ნიტროგლიცერინის მიღების შემდეგ აუცილებლად მოეხსნება. ამიტომ ეს დეტალები, კი, ამ დეტალებს უკვე უკავშირებელ უშუალოდ გულს, იმიტომ რომ გულის არეში ტკივილი, ანუ როგორც გულის ტკივილს ეძახიან, მაგრამ ეს არის გულმკერდის არეში ტკივილი და გააჩნია რომელ მხარეს, მარჯვნივ, მარცხნივ, სად გადაეცემა ეს ტკივილი. აქვთ ეს ინფორმაცია, მაგრამ უშუალოდ ვერ, ხო, ექიმი რომ არ არის, ექიმამდე არ მიდიან და ამიტომ უფრო აშინებენ თავის და ვგონიათ ყველაფერი გულის დაავადება. ძალიან კარგი, მოდით უკვე შემდეგ კითხვაზე გადავიდეთ, რომ იმიტომ რომ ჩვენ დროც იწურება, ძალიან საინტერესოა გენეტიკური ფაქტორი რამდენად მოქმედებს ხოლმე გულის დაავადებების დროს. გენეტიკურ ფაქტორზე როგორ საუბრობთ? გენეტიკური ფაქტორი, რა ეს მიდრეკილება გადაეცემა ადამიანს მემკვიდრეობით, მაგრამ ის ფაქტორი რომ გამოვლინდეს, ამას შესაბამისი პირობები უნდა შეექმნას. ამიტომ ვინც ეწევა არასწორ არაჯანსაღ ცხოვრების წესს, მათ აქვთ უფრო მეტი რისკი, თუ არის გენეტიკური მიდრეკილება, რომ გამოვლინდეს გულხსნის ძარღვთა დაავადებები. გულით დაავადებულმა ადამიანებმა როგორ უნდა იკვებონ, როგორ უნდა იცხოვრონ? ქალბატონო, ცირა, თქვენ ახსენეთ არაჯანსაღი ცხოვრების წესი და რას უნდა მიაქციონ საკვების დროს, ამ შემთხვევაში ყველაზე მეტი ყურადღება? ესე იგი, ცხოვრების ჯანსაღი წესი მარტო საკვები არ არის, ეს არის კვების რეჟიმის დაცვა. აუცილებლად ადამიანი, ზრდასრული ადამიანი უნდა იკვებებოდეს 3-4 ჯერ დღეში. ბოლო კვება, ანუ ვახშამი, არ უნდა იყოს 8 საათის შემდეგ. იმიტომ 8 საათამდე მხოლოდ ღვიძს შეუძლია ნორმალურად გადაამუშაოს ჩვენ მიღებული საკვები. მეორე, აშრომის და დასვენების რეჟიმის დაცვა აუცილებელია. შემდეგ ადამიანმა უნდა იაროს აუცილებლად დღეში 20-40 წუთი ფეხით, აუცილებლად ისეირნოს და ნორმალური ჯანსაღი ძილი, ოღონდ ღამის ძილი, არანაკლებ 7 საათისა.
ძალიან კარგი. გულის დაავადებების მხრივ ყველაზე მეტად ყველაზე დიდი რისკი და სარისკო ასაკი რომელი ასაკია ქალბატონო ცირა? მართალი ხარ, სარისკო ასაკია მამაკაცებში 40 წლის ასაკის ზემოთ და ქალებში უფრო კლიმაქტერული პერიოდის დაწყება. კლიმაქტერული. საერთოდ მიჩნეულია, რომ მამაკაცების დაავადება უმეტესად გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, აი ახალგაზრდა ასაკიდან იწყება 40 წლიდან. უკვე კიდევაც ისეთი ტენდენცია, რომ ძალიან გაახალგაზრდა გულის დაავადებები და ქალბატონები ვეწებით ამ დაავადებების რაოდენობას უკვე რაც მამაკაცებში არის 45 წლის შემდეგ, ანუ კლიმაქტერული პერიოდის შემდეგ და განსაკუთრებით პოსტკლიმაქტერულ პერიოდში და ისეთი ტენდენციაა, რომ რაოდენობით ვაჭარბებთ კიდევაც მამაკაცებს. და ეს განსაკუთრებულ უნდა მიაქციონ, აუცილებლად მიაქციონ და განსაკუთრებით გაზაფხულის პერიოდში, როდესაც აღინიშნება. რა შეეხება პროფილაქტიკას, რა პერიოდულობით უნდა მიმართონ ექიმს? ხლა როგორც ასეთი, რადგან გულის დაავადებები არის ქრონიკული პროცესი, ქრონიკულ პროცესს ახასიათებს გამწვავება და ეს წყნარი პერიოდი, გამწვავება გულის დაავადებებისა მოდის მეტი პროცენტი გაზაფხულზე განსაკუთრებით და შემოდგომით. ამიტომ პაციენტის კი მიმართვა უნდა იყოს ექიმთან, აუცილებელია გაზაფხულზე შემოდგომით, წელიწადში ორჯერ მინიმუმ. და დანარჩენი უკვე როგორი მიმდინარეობა აქვს დაავადება, ეს უკვე ინდივიდუალურია, შეიძლება 3 თვეში, 4 თვეში, ანუ გამწვავების პერიოდის ნიშნები დაიწყება თუ რა, უნდა მიმართონ ექიმს აუცილებლად, იმიტომ რომ გულის დაავადებები არის ითხოვს მუდმივ მკურნალობას და კორექტირება დოზების აუცილებლად ხდება გაზაფხულზე და შემოდგომით, იმიტომ რომ მიმდინარეობს გამწვავება ამ პერიოდში. კარგი. რა შევაჭამოთ ჩვენი გადაცემა, რადგან დასასრულს მივახლო და ესე იგი პირველი რაც აუცილებელია, რომ დაუშვებელია თვითნებურად მედიკამენტების მიღება, რაც არ შეიძლება, აუცილებლად უნდა იცხოვრონ ჯანსაღით წესი და მიაქციონ ყველა თითოეულ სიმპტომს ყურადღება იმისათვის, რომ დაკვებას თავისთავად, იმისათვის, რომ არ გამიტარდეს გულ-სისხლძარღვთა დაავადება. და რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა მიმართონ ექიმს, იმიტომ რომ ჩვენს მასალაშიც იყო ერთ-ერთი ასეთი რეპლიკა, რომ ქართველებს აქვთ ესეთი წესი, როცა უკვე არ მივა პიკამდე დაავადება, არ მივლენ ექიმთან. დიდი მადლობა ქალბატონო ცირა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო საუბრისათვის. იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მივეცით ძალიან საინტერესო და სასარგებლო რჩევები, რასაც აუცილებლად გაითვალისწინებენ. მე კი შეგახსენებთ, რომ დღეს ამდენ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობდით გულ-სისხლძარღვთა დაავადებებზე ექიმ კარდიოლოგ ცირა ზაზაძესთან ერთად. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ ნახვამდის.